საღამოში დობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პირისპირ, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე გახლავართ. ეს კი ტელეკომპანია ვარსკვლავები. გრძელდება ჩვენი ტრადიციული მიმოხილვა ახალი ქართული კარგი ამბებისა, რომელთა შორის, რა თქმა უნდა, ის ღირსშესანიშნავი ქართული ხალხური საბავშვო ქორეოგრაფიული სტუდიები თუ ანსამბლები მოხდებიან ხოლმე ხშირად, რომლებიც მე ვთვლი, რომ ჩვენი ქვეყნის მომავალს უზრდიან ღირსეულ გოგობიჭებს, ადამიანებს, რომლებმაც უნდა ჩაანაცვლოს თაობა, რომელსაც დღეს ჩემი თაობა ქვია. ადამიანები, რომლებიც ამ საქმეს ემსახურებიან, შესაძლებელია ითქვას, რომ თითზე ჩამოსათვლელები არიან, მით უმეტეს თუმად ხარისხს გავითვალისწინებთ. დღეს ჩემო ტელეკომპანიამ გადაწყვიტა და პირად მე გადავწყვიტე ერთი კონკრეტული ანსამბლის, ერთი კონკრეტული ქართული ქორეოგრაფიული ჯგუფის ერთი დღე გვეჩვენებინა. ვინ თუ არა ეს ანსამბლი ლომისი იქნებოდა პირველი. დიახ ბატონებო, თამუნა მელიქიშვილის და მისი გუნდის ეს შესანიშნავი ანსამბლი, ქორეოგრაფიული ანსამბლი ლომისი დღეს ჩვენი კამერის და ობიექტივის დაკვირვების ქვეშ მოექცევა. ჩვენ მათთან ერთად გავივლით დღევანდელ დღეს, მათთან ერთად დავესწრებით ერთ-ერთ საინტერესო ღონისძიებას, რომელიც ხმელთაშუა არტ ჰოლის დიდ დარბაზში ტარდება, ბარბაროსის დღესასწაულისადმი მიძღვნილი ფესტივალი, სადაც ანსამბლი ლომისი თავის ნათლიო შესანიშნავ ცეკვებს წარმოადგენს მაყურებლის წინაშე. დიახ ბატონებო, ერთი დღე ანსამბლ ლომისთან ერთად, ერთი საკონცერტო დღე. მერადამჩენია გარდა იმისა, რომ აი ამ შესანიშნავი ანსამბლის ხელმძღვანელობას კონკრეტულად ქაბატონ თამუნა მელიქიშვილს და მის ქალიშვილებს, მის ოჯახს უსურვო ბედნიერება, ჯანმრთელობა, მიულოცო ახალი წელი თითოეულ ლომისელს, ყველა პატარას, რომელმაც ესე რუდუნებით, ესე მონდომებით და ესე ქართული სულით შეძლეს თუნდაც შარშან მოეპოვებინათ წლის საუკეთესო ქორეოგრაფიული საბავშვო ანსამბლის წოდების მეკა. 2017 წლის ნომინანტები და გამარჯვებულები მეგა სამ ნომინაციაში დღეს კიდევ ერთხელ განმეორდები, ტელეკომპანია ვარსკვლავების სტუმრები არიან. ერთი დღე ანსამბლ ლომისთან ერთად. არტო თბილისი, ქორეოგრაფიული ანსამბლი ლომისი. მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე გახლავართ, ეს კი ტელეკომპანია ვარსკვლავებია. წავედით. ისადი მიძღვნილი კონცერტის წამყვანი და ალექსის ზედა ჩვენ ურთიერთობებს ოფიციალურად გახსნილადაც და ევარ მისანი ხარი ციკარა შენი დურიტა ვარ გამო დედულო სგაბრიდან მისთვის გამოვიყარე რომ გემსახურო და გიერთგულო და ის სწორედ სგაბრიდან გამოყარული პერსონაჟები წარდგებიან თქვენს წინაშე და ვის მივანიჭებდით ჩვენ დღევანდელი საზეიმო კონცერტის გახსნის პრიორიტეტს თუ არა თამუნა მელიქიშვილის ქორეოგრაფიულ ანსამბლს ლომისი და დღესასწაული იწყება.
სახალხო სანიმუშო ამსახურებული ანსამბლი ამარ ბელიქიშვილის ხელმძღვანელობით და ლომისის ლაზური. შარშან ერთულოვნად ჟიურის ერთულოვანი გადაწყვეტილებით გახდა მეგას ნომინანტი და გამარჯვებული, ასე რომ წელს ჩვენს წინაშე ცეკვავს
მეგალომისი.
ნისანი. Thank you.
ვერი გული მაქვს იმ ხელა რწმენა მაქვს ისეთი თებს შეაზანზარებს ცეპა მაქვს ისეთი ისეთი სიმღერა აღადგენს საფლავში ჩადებულ ლაზარეს სულ რომ არაფერი ისეთი ქალი მყავს ისეთი შვილები კოხტა და მზიანი როგორ თქვა ასეთი სამშობლო არ მიყვარს ასეთი ზღაპრული მთა გორებიანი სულ რომ არაფერი იქით რომ იყოს და ღმერთი მყავს ისეთი სრული და ნათელი ყველაფერს ედრება მეტია კიდეც და სულ რომ არაფერი მე მქვია ქართველი ერთმანეთზე შეყარებულ ქართველებას, ამაზე შეყარებულ ჩემო გერბაზო.